საფასის გადახდა მოუწევს ქვეყანას რუსული კანონის გამო. ევროკავშირის საპასუხო ზომებს დოკუმენტის სახე უკვე აქვს. გაერთიანება მომავალ კვირას უმაღლეს დონეზე იმსჯელებს პასუხზე, რომელიც ოლიგარქის მიერ საგარეო კურსის შეცვლას მოყვება. ევროკავშირის ელჩი ამბობს, რომ ამ ეტაპზე პროგრესი გაყინული და შეჩერებულია. რეაგირების მექანიზმებს შორისაა პერსონალური სანქციები, სამთავრობო და ფინანსების შეჩერება და ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვა. სანქციებისთვის ემზადებიან ბლოკის ცალკეული სახელმწიფოები. ლუკა ხაჩიძე გვეტყვის, როდის და რა ვადებში აპირებს კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას ევროკავშირი. რუსული კანონის მიღების გამო კრიტიკული განცხადებების შემდეგ ბრიუსელის მოქმედებებზე გადასვლას ევროკავშირის ელჩი ადასტურებს ქართული ხალხის ნების საწინააღმდეგოდ საგარეო კურსის ცვლილებაზე გაერთიანების პირველი პასუხი რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. რეაგირების მექანიზმების შესახებ გეგმა წევრმა ქვეყნებმა უკვე მიიღეს. დოკუმენტი, რომელიც პერსონალურ სანქციებს, მთავრობის დაფინანსების შეჩერებას და უკიდურეს შემთხვევაში ვიზა ლიბერალიზაციის დაპაუზებას გულისხმობს, მაგიდაზე ორშაბათ საგარეო საქმეთა მინისტრებს, კვირის ბოლოს კი ლიდერებს დახვდებათ. ნამდვილად გული მწყდება იმის დანახვით, რომ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი პრაქტიკულად გაყინულია და ამავდროულად უკრაინასთან და მოლდოვასთან წინ მივიწევთ. დიდი სინანულით უნდა გითხრათ, რომ ამჟამად ჩვენ ურთიერთობაში რთულ პერიოდს გავდივართ. ჩვენ არერთხელ ვთქვით, რომ უცხოური გავლენის შესახებ კანონის მიღება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების სწრაფვაზე უარყოფითად იმოქმედებდა და სამწუხაროდ ეს მოხდა. როგორც იცით, ევროკავშირში ინტეგრაცია ერთიანობას მოითხოვს. რამდენიმე წევრი სახელმწიფოები საჯარო დაცხადებდნენ, რომ ეწინააღმდეგებიან გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყება საქართველოსთან იმ შემთხვევაში, თუ ამ კანონს მიიღებდნენ. ახლა ეს კანონი მიღებულია, ამიტომ იქნება შესაბამისი შედეგებიც. ოქტომბერში არჩევნები გაიმართება. გუცფელად ვიმედოვნებ, რომ ეს რთული პერიოდი დასრულდება. საღი აზრი გაიმარჯვებს. საქართველომ და ქართველებმა უნდა გადაწყვიტონ, სურთ თუ არა ევროკავშირის წევრობა. ჩვენი მხრივ საკითხი ძალიან ნათელია. საქართველო ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანაა და ჩვენ გელოდებით. რუსული კანონის გამო გაერთიანების მხრიდან სანქციები პაველ ჰერჩინსკიმ საიას ოფისთან დაანონსა. მანამდე ელჩი ქართული ყველაზე გავლენიანი არასამთავრობო წევრებს შეხვდა ოფისში, რომელიც ოცნების ტერორის სამიზნე არაერთხელ გახდა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის სარგებელი, რომელზეც საქართველოს მოსახლეობა იღებს, ეს გაგრძელდეს და ამას რაიმე საფრთხე არ შეექმნას და ის ნაბიჯები, რომელზეც ჩვენი პარტნიორი ქვეყნები გადადგამენ საქართველოსთან მიმართებით, მიმართული იყოს იმისკენ, რომ ის მდგომარეობა, რაც დღეს არის, როდესაც რეპრესიები საკანონმდებლო ჭრილში ისე მიიღება და გრძელდება, ეს რაიმე ფორმით შესუსტდეს და საქართველო დაუბრუნდეს ევროკავშირში გაწევრიანების რეალურ პროგრესს და რეალურ გზას. ევროკავშირის წევრები ინდივიდუალურ პასუხსაც მუშაობენ. ესტონეთის პარლამენტმა უკვე მიიღო რეზოლუცია ივანიშვილის და ხელისუფლების წარმომადგენლების სანქციების მოთხოვნით. ქვეყნის ტერიტორიაზე შესვლის აკრძალვის გარდა, საკანონმდებლო ორგანო მთავრობას მოუწოდებს დაბლოკოს თბილისთან მოლაპარაკებების დაწყების პროცესი, სანამ საქართველოს ხელისუფლება ევროკავშირთან შეთანხმებულ რეფორმებს არ დაუბრუნდება. შედეგების შესახებ ოლიგარქის გუნდი საქართველოში ესტონეთის ელჩმაც გააფრთხილა. საქართველოს შესაძლოა ძალიან დიდ ხანს დარჩეს ევროკავშირის მოსაცდელ ოთახში. არ შეიძლება მოხვიდე და თქვა, მინდა კლუბის წევრი გავხდე, მაგრამ ჩემი წესები მაქვს. საზოგადოების დასჯა არავის უნდა, მაგრამ უნდა ვაჩვენოთ, რომ ეს არის თამაშის წესების არდაცვის შედეგი. სავიზო თავისუფლება საქართველოს ევროკავშირთან პრივილეგირებული ურთიერთობის ნაწილია და ის ასევე მოითხოვს გარკვეული კრიტერიუმების შესრულებას. ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ასეთი რეალისტური ვარიანტი, რომელიც შეიძლება გაკეთდეს. ეს არ არის ქართველი ხალხის წინააღმდეგ, მაგრამ ეს არის ის, რაც წარმოიშვა საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკის შედეგად. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ სანქციების პოლიტიკაზე მსჯელობა თბილისსა და ბრიუსელს შორის ურთიერთობის უპრეცედენტო გაუარესებაა. ექსპერტები პროგნოზირებენ, რომ გაერთიანება საპასუხო ნაბიჯებს ქვეყანაში სიტუაციის შესაბამისად გაამკაცრებს. ყველაზე მძიმე ნაბიჯს კი ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების სახით არჩევნების გაყალბების შემთხვევაში გადადგამს. მოლაპარაკებების გახსნამ გაურკვეველი პერსპექტივით გადაიწია, იმიტომ რომ ამ რეალობაში სრულად წარმოუდგენელია, რომ ჩვენ გაგვხსნან მოლაპარაკებები. საუბარია დავშოთ სხვადასხვა მაღალი და უმაღლესი რანგის ვიზიტების შეზღუდვაზე. ევროკავშირს ძალიან არ უნდა ამის გაკეთება. პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებაზე, რომელმაც ამ გზაზე დაგვა პაუზა და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როგორ ჩატარდება ოქტომბერში არჩევნები. ამაზე იქნება მნიშვნელოვან წილად დამოკიდებული ჩვენ წავალთ თუ არა ევროკავშირის მიმართულებით.
ევროინტეგრაციის გაგრძელების ერთადერთ გზად ხელისუფლების ცვლილებას ასახელებენ ოპოზიციაში. პარტიებში დარწმუნებულები არიან, რომ 26 ოქტომბერს ასე უყურებს ბრიუსელიც. სამწუხაროდ ის რაც ევროკავშირის საერთაშორისო ჯგუფმა განაცხადა, ასახავს ძალიან მწარე რეალობას, რომელიც დადგა საქართველოში ქართული ოცნების ამ რუსული კოშმარის მიზანმიმართული მავნებლური პოლიტიკის შედეგად, რომ საქართველო მოწყდეს ევროპის კავშირს და დასავლური განვითარების ვექტორს. ამაზე პირველ რიგში უნდა იყოს პასუხი ჩვენგან. შეიძლება იყოს თქვათ კონკრეტულად სანქციები კონკრეტული პირების მიმართულებით, შეიძლება იყოს ვიზა ლიბერალიზაციაზე არის საუბარი შეჩერებაზე, შეიძლება იყოს ტექნიკური დახმარების შეჩერება. ეს არის კატასტროფული საქართველოს მოქალაქეებისთვის, მოსახლეობისთვის. პავლ ჰერჩინსკის მიერ საქართველოს ევროინტეგრაციის გაყინულად შეფასების ფონზე ხელისუფლება ისევ ძველ კონსპირაციას უბრუნდება, რადგან ოცნების პირობებში მოლაპარაკებების გახსნა გამორიცხულია. ივანიშვილის გუნდი მზადაა კამპანია ევროკავშირის უსამართლობის შესახებ ახალი ძალებით განაახლოს. ევროგაერთიანების შესახებ დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლის რეკომენდაციას ოცნება ასე პასუხობს. როგორ შეიძლება მოლდავეთი დსთ-ს ქვეყანა, რომელსაც ასეთი პრობლემები აქვს, ჩაითვალოს, რომ ის უფრო წინ არის ჩვენზე? ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს ქვეყნები მათი ხელმძღვანელობებით ჩართეს ომში და ესენი ჩვენ არ ვერთებით. ქართული ოცნების წინააღმდეგ ნაბიჯებზე ევროკავშირის ლიდერები ბრიუსელში ამ შენობაში 27 ივნისს იმსჯელებენ. მოლოდინია, რომ მინიმუმ შეიქმნება დოკუმენტი, რომლითაც გაერთიანების წევრები ოლიგარქის გუნდს ოფიციალურად და ერთსულოვნად ეთქვიან, რომ ანტიდემოკრატიული პოლიტიკის წარმოების გამო ევროინტეგრაცია გაიყინა. გააფრთხილებენ მომდევნო ნაბიჯებზეც.